გილოცავთ მარიამობას. დღეს ჩვენ ვაპირებთ დავკრიფოთ ჩვენი აივნის პომიდრები. მოვედი და ჩემზეს ფიცავ, დედერთელა და მიწამ, თვალი დააჭკიდო. ვავი ბარაკა და მალე საკუთარ აგარაკზე დაგეკრიფოთ მომავალ წელს მოსავალი. ამინ. რა კარგია ეს ქვეყანა, რა კარგია ეს ქვეყანა. ამეწავა დილა მოდის, ბაძაძინათეს შევაგდებ, აბა ნახე რა მოდის. რა ორი, რა ორე, რა. მრავალ მარიამობას დაგვასწროს ღმერთმა. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის და მრავალს დაგვასწროს. გარეთ ვარ, შინაც მე ვარ, იმიტომ რომ მზე ვარ, მზე ვარ. ამოვალ და ლურჯიციდან თვალს ჩავუკრავ, ვისაც მინდა, თვალს ჩავუკრავ, ვისაც მინდა.